ჩემო თვალნათელო, ჩემო სანატრელო, ოდეს მე დიდი ყოფილა საქართველო. ყოფილა დავით მეფე აღმაშენებელი, ყოფილა უპირზეები გასახიტერებელი, ყოფილა მოდრეკილი, ყოფილა სულტაველი, რასაც მოჰყოლია შოთა რუსთაველი. ჩემო მიმინოდა, ჩემო თანათელო. ოდეს მე დიდი ყოფილა საქართველო, ყოფილა იკოპსი დარუბანდამდე, გაჭენებული და გამოჭენებული, თუ ერ გაშლი და გამოჩინებული, ყოფილა ზღვაშუ აღმოცენებული, ფიე საქართველოს ყოლია ვასლები, თამას უკრებია სულ ოქროს ვაშლები, ტევრი გვიწადია, იზე გვიზართია, რომ განზადებული ვარ ცახალ ბიზანტიად, მაგრამ უსაბედად. მატალი არეულა, ბორბალი უყურმა დატარი არებულა, ჩვენთვის მოღოლია პირველი სასჯელი, მოღოს მოჰყოლია თურქი და სპარსელი, ტურფა საქართველო, ყოვნებს წაუღიათ, სპარსელს და ოსმალეთს ჩუაზე გაუყვიათ, ჩაშლილა თვალი და ჯაჭვი ჩარღვეულა, იყალთო და კეტილა გელათი დანგრეულა. ოთხ მეფე სულ სისხლის რამლები უცრემლია, ოთხივე საბრალო ლექსები უწერია, რა დროს ალექსიაო მოუკვდა პატრონი, მხლი ჩემო არდანი ლაერეკლე ბატონი, ამას მოჰყოლია ვახდრონი, ვახდრონი, ჩემო თვალნათელო, ჩემო სანატრელო, ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო.